Kartuli Otsnebis akcija ze meçhre khis gadamghebis jgupis mtsroli Georgi Laghidze patrulis tanamshobleba dakitkhvaze tsaiqvanes meçhre khis kutsmili avtomobili ki sajari mosadgomzea gadaqvanili Georgi Laghidze narkologiur shemotsmebazats imqopeboda da upro datsrulebit tu ra mokhta meçhre khis mtsroltan dakavshchevit pirdapir etershi Georgi Manjavidze isaubrebs Georgi ratom chamuarto es mtsrols avtomobili Tornike shemtkhova dakhlobit 5 saatistvis aek zustats chems ukan amadgilze mokhta ჩვენი გადამღები ჯგუფი აქციაზე მისვლას ტილობდა კოსტავას ქუჩის გავლით. სამწუხაროდ არც ერთმა ჩვენგანმა რუსთავ ქალაქი რუსთავი კარგად არ იცის, ამიტომ გამვლენებს ვეკითხებოდით თუ როგორ მომხდარიყავით აქციაზე. რადოსაც ჩვენი მძღოლმა მანქანა უკუსulit დაძრა, ამ დროს ლაშა ნოზაძე ველოსიპედით მოდიოდა კოსტავას ქუჩაზე, იგი შეშინდა და წაიქცა ველოსიპედით. აქვე იდგა პატრულის საპატრულო მანქანა, რომლებიც მოვიდნენ და თავდაპირველად საუბარი იყო იმაზე, რომ მძღოლმა მოძრაობის წესები დაარღვია და ჯარიმა უნდა გამოეწერათ ჩვენი მძღოლისთვის, თუმცა სულ რამოდენიმე წუთში აქ პატრულის რამოდენიმე ეკიპაჟი გამოჩნდა. უნდა აღინიშნოს, რომ ლაშა ნოზაძეს, რომელსაც ფეხებზე, ხელებზე და ასევე თავზე დამცავები ეკეთა, არჩერ და საერთოდ არაფერი, მცირე ნაკაწრები ჰქონდა ხელზე. პატრულის თანამშრომლებმა გამოიძახეს სასტრაფო დახმარების ბრიგადა და ასე თქვა დაზარალებული ლაშა ნოზაძე წაიყვანეს რუსთავ ქალაქის საავადმყოფოში. ამის შემდეგ საპატრულო თანამშრომლებმა შემოღობეს შემთხვევის ადგილი. ჩვენი მძღოლი გიორგი ლაღიძე წაიყვანეს დაკითხვაზე. უნდა აღინიშნოს, რომ სანამ დაკითხვაზე წაიყვანდნენ, იგი შეამოწმეს, არ ვიცი როგორ ქვია, ალბათ სიმთვრალის დეტექტორით, რომელმაც აჩვენა, რომ ჩვენი მძღოლი იყო ნასვამი. გამეორების შემოწმებისას დეტექტორმა უკვე სიმხიზლე აჩვენა. დაკითხვის შემდეგ გიორგი ლაღიძე წაიყვანეს, უკვე გადაიყვანეს თბილისში ნარკოლოგიურში, სადაც მას სიმთვრალე არ დაუდგინდა. მთელი ამ ხნის განმავლობაში ლაშა ნოზაძე, ახალგაზრდა, რომელიც ველოსიპედით მოძრაობდა, დაკითხვაზე ყავდათ პატრულს, დაკითხვაზე ყავდათ პოლიციაში. იქიდან გამოსვლის შემდეგ ჩვენ ვეცადეთ, რომ ჩაგვეწერა ინტერვიუ მასთან, რაც მან საერთოდ კომენტარი არ მოგცა და განუცხადა, რომ მას ძილე დაჟილობები ჰქონდა. უნდა აღინიშნოს, თონიკე, უნდა აღინიშნოს, რომ პატრულის თანამშრომლებს არც კი უცდიათ დაეკითხათ აქაური თვითმფრინველები, რომლებიც საკმაოდ დიდი რაოდენობით იმყოფებოდნენ ამ წუთებში, ამ ფაქტის დროს აქ გარშემო. ამის შემდეგ, ამ ფაქტის შემდეგ, რუსთავის მცხოვრებებმა, ახალგაზრდებმა თვითონ გამოთქვეს სურვილი, თანაგზნობა გამოუცხადეს ჩვენ გადამღები ჯგუფს და გამოთქვეს სურვილი, რომ ინტერვიუ მოეცათ ჩვენთვის, ჩვენ ეს ინტერვიუები ჩავწერეთ, სადაც ისინი ამბობენ, რომ ველოსიპედი და მანქანა ერთმანეთს არც კი შეხებია და ლაშა ნოზაძე უბრალოდ წაიქცა შიშისგან. ჩვენ ეს მასალა ყველაფერი გადაღებული გვაქვს, სამწუხაროდ ძლიერი წვიმის გამო ჩვენი აპარატურა დაზიანდა და ამ მასალას ჩვენ ვერ გაწვით ეთერში. ამის შემდეგ ჩვენ პატრულის თანამშრომლებს ჩვენს შევთავაზეთ თანამშრომლობა და მოუთხოვეთ, რომ ჩვენს დავეკითხეთ, რაზეც მათ უარი განუცხადეს და მიზეზა დაგვისახელეს ის, რომ თუ გამომძიებელი ჩათვლიდა საჭიროდ, მხოლოდ მაგ შემთხვევაში დავკითხავდნენ. სულ რამდენიმე წუთის წინ ჩვენ ლაშა ნოზაძეს, ასე ვთქვათ, დაზარალებულს ავაკითხეთ სახლში და მისი მშობლები ჩავწერეთ. მინდა ბოდიში მოუხადოთ მისი ოჯახის წევრებს, ჩვენ ფარულად მოგვიხდა მათი ჩაწერა და ამასალას უკვე მოგვიანებით მოგაწვით ეთერში, სადაც ოჯახის წევრები ამბობენ, რომ მათ პრეტენზია არ აქვთ და მათი შვილი უბრალოდ შიშის გამო წაიქცა. აი ეს იყო სულ რაც მოხდა ამ წუთებში. მადლობა გიორგი. კლავ დაკითხვაზე იმყოფებოდა. მადლობა გიორგი, პირდაპირ ეთერში გიორგი ბანჯავიძე საუბრობდა.